ჰოუ, ხალხებო, გამარჯობა. და დღეს ჩვენ რომელიც Magic Engine-ი სამი დღე გუშინ ჩვენ ვისწავლეთ კოდი. მე გთქვით თუ დაისწავლო საჭირო არის, მაგრამ თუ მამინდას არ მოусმინე და მაინც გინდო დასწავლო რაღაცა პატარა ორი მოცეცული ვიდეო გამეიყენე. არა უშავს, მაინც შეიძლება ისწავლო. მოდით Magic Engine-ში დავდეთ, შემოდით. ეს არ არის საჭირო რომ ჩვენ ისწავლოთ, თუ გაინტერესებთ ლუა და პროგრამობა, შეიძლება შენ ლუა ისწავლო, იქ ლუას იყენებენ რომ შექმნან ბევრი რაღაცები, რობოტები Minecraft-ში. რობოტები Minecraft-ში, ინტერნეტები და ბევრი რაღაცები. დღეს ჩვენ ამას არ გავიწევთ, ჩვენ ახალ თამაშს ავწევთ. New project დაჭერე. ომი უფასო. უფასო იყო, მაგრამ მე ფული არ მაქვს. თუ გვაქვს კაპიკები შეგიძლია კიდეც რაღაცა. ჩვენ გამოვიყენებთ ბანანას, ბანანა ჩვენ შევქმნით ბანანის დაჭერის თამაშს. უცნაური იგი აქვს, ვიცი, უცნაურია. მაგრამ ხომ უნდა დავიწყოთ და ეს. ეს იგი, ეს კლასიკემტი იგი იყო შექმნილი. იყო შექმნილი Two Squads, თქვენ შეგიძლიათ მაგასთან გადახვიდეთ და გადმოიწეროთ მისი ორი წლის წინ შექმნა, თქვენ რო შემდეგ ამომერჩენდი და ჩვენ იგი თამაშ. Some say he can raise a waffle with a whistle. Others say it's the new Braun Multi-Grill. აა, ჭირდება ეს გრილი. ოკეი, ძალიან პატარა შეიძლება იყოს, თუმცა ჩვენ ახლა ფიზიკას ვისწავლით და კიდევ იმას. და კიდევ თქვენ დღეს ამ ეპიზოდში თქვენ გასწავლი ფიზიკას, ამაზე კი ვიკიდით რაღაცები სტორიდან, ან უფასო ვიკიდით. და კიდევ მოგამზადებ მეორე ეპიზოდი, რომელიც უფრო საინტერესო და უფრო მაგარი ეპიზოდი იქნება. ეს ეპიზოდი ცოტა კამერა ცოტა წევიდეს. ბუთი ცოტა წევიდეს, ოკეი, ბუთი გამოვძრავოთ exposition, ოკეი. ჩვენ დავიჭიროთ ბანანის თამაში, რომ შენ ხარ პლეიერი და შენ ესე უნდა ამოძრავ, რომ დაიჭირო ბურთი. შენ ეგ ხო გვაქვს ეს? ჩვენ აი ეს ბურთი. ამ ბურთს აქვს ფიზიკა, rigid body, rigid body აქვს, მასი აქვს, ლეიერი აქვს, friction-ი აქვს, line up-ი აქვს. ეს რაღაცები უფრო უცნაურია, მაგრამ დღეს ჩვენ აი ამ სეტინგზეც ვისწავლით, properties-ზეც ვისწავლით, ამას ქვია property და property-ზე ანიმაციის ლამე terminals და მთელ რაღაცებს calendar and აქ გვაქვს ეს ქვია შეგიძლია შეცვალო რაზეც გინდა cube camera tomorrow cube შეგიძლია კუბო იყოს. კუბო კი არ გახდება, აი inbox-ი inbox მისი inbox-ი ამაში როდის უფრო ადრე იქნება რეაქცია იმისათვის კუბო რო ხომ არ არის, თუმცა ხარისხი იბრძოლოს იმისათვის inbox, იმისათვის ჩვენ inbox-ი უნდა იყოს წრე. ეს წრე inbox-ი კაი გრავიტაციას მოგვცემს და ჩვენ game start. დაეცემა აი ჩვენი ბურთი. ეს არის ფიზიკა და ადვილად გეხსენებთ ეს. კაი. ბევრი საინტერესო რაღაცა აქანე არ მოგეხსენით რა. ხო ვიცი, საინტერესო როდესაც არ არის შენ ამბს არ მოგწონთ. კაი. ნუ თქვენ მიცოდა არ მოგეწონათ, აი კამერასაც დავუმატებ. კამერა იყოს სტატიკი, ჰა, სტატიკია. არაფერს არ მოცემს. ესე არ მოცემს იგი. ეს არის კოდი. და ჩვენ ამას რომ მოვკიდებთ სათამაში. ხო და ჩვენი თაბი გაგიხსენი. შეგიდოთ თან აქაუნტი შეგნათ, შეხლა მაგის გალაგის არ დაგავიწყდეთ, თუ გინდა აქაუნტი შექმნი. და მოიმომზადება და მოგამზადებთ ჩვენ ეპიზოდს. ანუ ახლა ეპიზოდს მოგამზადებთ. კაი, Google-ში თქვენ შედით, თქვენ რომ მიემზადოთ, თქვენ Google-ში უნდა შეხვიდეთ. ჩვენ ახლა ვიყიდებთ ფოტო ედიტორს. დავამატოთ UI. ნუ აი ისთვის UI რომ შექმნათ. არა. და მოიცეთ. უკვე ფოტოპი მაქვს. აი, ფისკარტის გაიქნება. მაგრამ აი რა გვაქვს? რა ის პრობლემა და დავიწყოთ ჩვენი ახლა. ახლა დასრულდა და თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ, ასე მეორე ეპიზოდი მალე გამოვა, გეფიცებით მალე ხო შეიძლება ხვალე ან ზეგ გამევიდეს. ხვალე თუ არ გამევიდა ვიდეო, ზეგ გამოვა 100%. ზეგ თუც არ გამევიდა, არ ვიცი, მგონია რომ 4 დღე არ დავდობ. შეიძლება 5 დღეც არ დავდო, რა იცი, ვიდეო არ დამიდია ბევრი ხანი. რა ვიცი, როდის დავდობ. ხვალე დავდობ, შეიძლება ხვალე დავდო.